მოგესალმებით, ეთერშია გურიის ახალი ამბები. სტუდიაში თქვენთვის ნინო ვაშალომიძე მუშაობს. საკადრო ცვლილებები საქართველოს მთავრობაში განათლების ახალი მინისტრი გიორგი ამილახვარი გახდა. ამილახვარი აღნიშნულ პოსტამდე პარლამენტში განათლების კომიტეტს ხელმძღვანელობდა. გიორგი ამილახვარი განათლების ახალი მინისტრია. ის პრემიერმა ოფიციალურად უკვე წარადგინა. მან პოსტზე მიხელ ჩხენკელი შეცვალა. გიორგი ამილახვარი ამ დრომდე პარლამენტის განათლების კომიტეტის თავმჯდომარის პოსტს იკავებდა. ჩვენ და მეპირადად დღეიდან დავიწყებ აქტიურ კომუნიკაციას განათლებისა და მეცნიერების დარგში ჩართულ ყველა ადამიანთან. ბავშვებთან, მათ მშობლებთან, ჩვენს დამსახურებულ და ღირსეულ მასწავლებლებთან, სკოლის ადმინისტრაციებთან, პროფესორებთან, რა თქმა უნდა ახალგაზრდებთან და სტუდენტებთან და ჩვენს მეცნიერებთან. იმ პრობლემებზე და გამოწვევებზე სამსჯელოდ, რაც დღეს დარგში გვაქვს და მიღებული უკუკავშირის შედეგად მივიღებთ სწრაფ და მყისიერ გადაწყვეტილებებს ყველა ამ პრობლემაზე საპასუხოდ. ჩვენ გვინდა, რომ ყველაფერი საუკეთესო შევთავაზოთ ჩვენ შვილებს სკოლებში, დაწყებული ინფრასტრუქტურით, გაგრძელებული სასწავლო პროგრამით და საგანმანათლებლო რესურსებით. ამიტომ ამ კუთხით აქტიურად და სწრაფად ვიმუშავებთ. ჩვენ გვინდა და შევქმნით აუცილებლად ღირსეულ პირობებს ჩვენი დამსახურებული მასწავლებლებისთვის და ეს იქნება ის ნაბიჯი, რაც მნიშვნელოვანია მასწავლებლების პროფესიის ღირსების და პოპულარიზაციის ამაღლებისთვის. სახალხო დამცველმა ლევან იოსელიანმა საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი კლინიკა ვივამედში მოინახულა. ომბუდსმენმა მიხეილ სააკაშვილთან შეხვედრის შესახებ ისაუბრა. მისი თქმით, სამედიცინო დეტალების განხილვა მედიკოსების საქმეა, თუმცა ის მკურნალობის პროცესზე დაკვირვებას გააგრძელებს. ლევან იოსელიანის განცხადებით, მიხეილ სააკაშვილს კომუნიკაციის პრობლემა არ ქონია. მანამდე ამ შეხვედრის შესახებ სახალხო დამცველმა განცხადება სოციალურ ქსელშიც გაავრცელა. ყველა ის მონიტორინგის მესამე მექანიზმი, რაც არსებობს სახალხო დამცველის აპარატში დღემდე, ეს არის კონსილიუმი, ეს არის თვითონ აპარატის ზედამხედველობა, მის ჯანმრთელობის მდგომარეობა, ყველაფერი იქნება შენარჩუნებული. მეტყოლება არ უჭირდა, რა ვიცი, ნორმალური ცხოვრება. მე ვერ შევაფასებ მის მდგომარეობას. ეს მიხეილ სააკაშვილი დამცველი არის მდგომარეობაში. ვისაუბრეთ ნორმალურად. რა თქმა უნდა, არის გამხდარი იმასთან შედარებით, ეხლა რაც იყოს, მე მგონი 9-ზე 9 არის. ამის იქით ყველა ჩემი, ასე ვთქვათ, შეფასება იქნება არასწორი, მაგრამ ჩემი მანდატი სამედიცინო შეფასების შესაძლებლობას არ იძლევა. ოზურგეთის სპორტის სასახლე ფრენბურთში საქართველოს 2023 წლის პირველი ლიგის ჩემპიონატს მასპინძლობს. ნახეთ დეტალები ჩვენ სიუჟეტში. ფრენბურთში პირველი ლიგის პირველი ტურის თამაშები 19-25 მარტს თბილისში, თელავსა და ოზურგეთში იმართება. პირველი ტურის ასპარეზობები ოზურგეთში საინტერესო და დაძაბულად წარიმართა. დღევანდელი შეხვედრა ოზურგეთმა და რუსთავმა გახსნა. ორივე გუნდმა საინტერესოდ ითამაშა. საბოლოოდ გამარჯვება რუსთავმა მოიპოვა. დღესვე ერთმანეთს შეხვდნენ ბათუმისა და სააგერის გუნდები. სპორტული ღონისძიება ოზურგეთში საქართველოს ფრენბურთის ფედერაციის ეგიდით და ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სპორტულ გამანჯანსაღებელ დაწესებულებათა გაერთიანების მხარდაჭერით იმართება. ეს შეჯიბრი ჩატარდა ფრენბურთის ფედერაციის და კონტროლის სამინისტროს მხარდაჭერით. კარგი შეჯიბრი არის. თამაშებიც ნელ-ნელა, პირველი ტური კარგი იყო. რუსთავი გურიის თამაში იყო დაუმარცხდით სამწუხაროდ, მაგრამ კარგი თამაში იყო, კარგი თამაში ვაჩვენეთ და შემდეგზე და შემდეგზე უფრო განვითარებას ველით. ამ სპორტშიც უფრო მიხედილი არის, უფრო განვითარდა ეს სპორტი გურიაშიც და საქართველოსშიც და კარგი არის ასეთი მხარდაჭერა სახელმწიფოსგანაც, ფედერაციისგანაც და თვითონ ხალხისგანაც და ბავშვების დაინტერესებაც ხდება, რაც საუკეთესოა. საქართველოს ეროვნული ფედერაცია ატარებს ოზურგეთში პირველი ლიგის ჯგუფურ ტურნირს პირველი ლიგაში ფრენბურთში. ფრენბურთის ფედერაციამ სრული ორგანიზება გააკეთა ამ ტურნირის, საჯები მოავლინა. პირველი ტურნირი ოზურგეთმა პირველი ტური წააგო რუსთავთან, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ მალე ყველაფერი კარგად იქნება. ანალოგიურად ტარდება ჩემპიონატი აღმოსავლეთში, სადაც გუნდები ღებულობენ მონაწილეობას თბილისში და ქალაქ თელავში. აქ კონკრეტულად ოზურგეთის ლოკაციაზე ღებულობს ბათუმის გუნდი, რუსთავი, სააგერის მუნიციპალიტეტი და ქალაქ ოზურგეთის გუნდი.
თამაშები გამართება წრიული სისტემით, ანუ ყველა სკოლა ხდება და შემდეგ გამოვლინდება გამარჯვებული პირველი ადგილზე გასული გუნდები და ანალოგიურად აღმოსავლეთში პირველ ადგილზე გასული გუნდები და მეორე ადგილზე გასული გაერთიანდებიან და ჩატარდება პლეიოფისა და ნახევარფინალური და ფინალური თამაშები. და საბოლოოდ გამოვლინდება საქართველოს ჩემპიონატის გამარჯვებული პირველ ლიგაში. ახლა ჩვენს ეთერში სტუდია ვაშინგტონის დროა. საწარმოში, რომელიც ნიუ-იორკიდან 3 საათის სამანქანო გზაზე მდებარეობს, ნახევრად გამტარი ჩიპების წარმოებას დაახლოებით 95,000 კვადრატული მეტრი უჭირავს. დღევანდელ რეალობაში ჩიპები ყველაფერშია, რასაც კი ვიყენებთ. საწარმოს მართავს კომპანია Global Foundries-ი. აქ წელიწადში 400,030 სანტიმეტრიან ჩიპს უშვებენ. თითოეულ ფირფიტაზე 100-დან 4500-მდე ნახევრად გამტარი ჩიპია, რომელთაც დღეს თითქმის ყველაფერში იყენებენ, ტელეფონების, კომპიუტერების და მანქანების ჩათვლით. ნახევარგამტარი ჩიპი რეალურად მოწყობილობის ტვინია, რომელიც მის ფუნქციონირებას და ლოგიკას უზრუნველყოფს. ჩიპები ამერიკამ გამოიგონა, მაგრამ შინ მათი მხოლოდ 10% იწარმოება. გლობალურად პროდუქციის 75% აღმოსავლეთ აზიაზე მოდის. თუ ჩიპებს ვერ შემოვიტანთ, შეფერხდება ავტომობილების, სმარტფონების წარმოება. ამას შორს მიმავალი შედეგები ექნება. შეერთებულ შტატებს და ჩინეთს შორის დაძაბულობა იზრდება, მათ შორის ტაივანის ოკუპაციის საფრთხის გამოც. ტაივანი მსოფლიოს წამყვანი ჩიპების მწარმოებელია. ეს ვაშინგტონს იმპორტის მიმართულებით დამატებით რისკებს უქმნის. COVID-19-ის პანდემიის დროს ყველაზე დიდი დარტყმა ამერიკაში ავტოინდუსტრიას მიადგა, რაც ძირითადად ჩიპების დეფიციტმა გამოიწვია. ავტომწარმოებლებმა მართლა ძალიან სწრაფად უნდა მოიფიქრონ, თუ საიდან უნდა მიიღონ ეს ჩიპები და ფიქრდნენ, რატომ არ გვაქვს ისინი საკმარისად. დეფიციტის მხრივ მდგომარეობა ოდნავ გაუმჯობეს და მაგრამ არასაკმარისად. ამერიკაში საწარმოების და კვლევების, ცოდნის ერთგვარი ცენტრების არსებობა ვფიქრობ ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია. 9 აგვისტოს პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა ხელი მოაწერა ჩიპების და მეცნიერების აქტს, რომლის საშუალებითაც ადგილობრივი ჩიპების და მათთან დაკავშირებული კვლევების საწარმოებლად, ასევე საგადასახადო შეღავათებისთვის ბიუჯეტიდან 52 მილიარდი დოლარი გამოიღო. ბაიდენის ადმინისტრაციამ თეთრახში შეხვედრა მოაწყო ვაჭრობის მდივან ჯინა რაიმონდოსთან ერთად. იქ იყვნენ როგორც ავტომწარმოებლები, ისე ჩიპების კომპანიების ხელმძღვანელები. ასე ჩაეყარა საფუძველი შეთანხმებას, რომელიც სულ ახლახან გამოცხადდა და რომლის მიხედვითაც Global Foundries-ი ჩიპებით General Motors-ს უზრუნველყოფს. შეთანხმებას რაც შეეხება, პირველ რიგში და უმთავრესად უნდა ითქვას, რომ ეს ქვეყნების ეროვნული უსაფრთხოების საკითხია და ამით მომავალში მომდევნო კრიზისის თავიდან აცილებას შევძლებთ. 2020 წლის დეფიციტის შემდეგ ზომები კერძო კომპანიებმაც მიიღეს, რომ ჩიპების წარმოებაზე საკუთარ შტატებში ვეეზრუნათ. Global Foundries-იც ფართოვდება, წარმოების გაორმაგებას გეგმავს და იქვე ნიუ-იორკის შტატში მილიარდ დოლარიან ახალ ობიექტს აშენებს. ეს გახდა ჩემ ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. მე 4 შაბათამდე გემშვიდობებით, კარგად ძანდებოდეთ.